შემოიტანე მიდი და გამარჯობა, მეორე დღე ხო თქვი რომ კაცმა არ იცის მეთქი რაჭკვაზე გავივდი გამოვივლი. აქ სულ ამოწმებ ნესტიანი ხო არ არის. ეს კედელი რამენაირად უნდა გავაქაჩინოთ გაზაფხულამდე, რომ კარგად გაშრეს. აი ფარდა, განა როგორ არის თხელი ფარდა ჩამოკიდული და ის აქვს რა სისველი ხელით ავწი ნახე. ის ვიდეო დაიდო მონეტიზაციაც და კომენტარებიც ჩავღრთე უკვე. აუ უნდა ჩამიცვა რა, შემცირდა. შენ გამოიცვალე მიდი. მიდი უცბად გამოიცვალე. რო ისე ჩაცმის დროს არ მოგძვრეს მიდი სანამ. მოდი მოგეხმარო. ჯერ ქვემოთ გაისოქენი და მერე ზემოთ ჩაგაცმე უცბად ხალათს არ გაქვს. მიდი შემოიტანე. ცივა დღეს რა, რატომღაც ძალიან ცივა ის. სხვათა შორის. ეხა ამასთან აღარ მინდა ვთქვა. საკმაოდ ნერვიულად ხარ. იმიტომ რომ ერთი კუდი მოგვეკუდა. აი ტია. დიდი რა პატარა წყლის ბოთლი შემომიტანე იქ რო წყლის ბოთლი მიდგა. კარგად გათბი და შემოირბინე თან. ხო, მიდი უცბად. ერთხელ გახსოვთ მანქანაში რომ შეძვრა მეთქი და გინაღამ მოგვიკუდა, იმიტომ რომ მატო შეძვრებოდა და გამოსული ახლიდან შეძვრა და ვერ გავიგეთ და გადარჩა მაშინ და წეღან ისევ შენ რა არც გადაუადგილებია მანქანა არც არაფერი. თან ყურადღებით არის ხოლმე ლაშა და ის ორნი რო იქ დარბოდნენ, იფიქრა რომ ის იქით არის და აი არაფერი არც გადაუდგა, რაღაცა უნდა შეემოწმებინათ თუ რაღაცა დაქოქა უბრალოდ და სადაც რემენი ტრიალებს იქ მჯდარა და ის ზუსტად ისე აი მე სამსახურში ვიყავი მე რომ იქ მომწერა და აი რაღაცა დამეწვა ისევ ნერვიული რომ რა იყოს აი შემრცხვა იქ თორე ვიტირებდი. ხო და ის წარმოვიდგინე როგორი ნერვიულა ამანაც და როგორი იტირა სინამდვილეში და რომ მოვედი თან ფიქრობდი რომ ნეტა მეთქი ლაშა ცუდად ხო არ გამეხუმრა მეთქი ესე მიიმედებდი თავს და რო შემოვალ თუ არა ეს ეგევე შემომეგე არ არსებობს სამივე ეგევე შემომეგებებოდნენ და ეს ორი რო დავინახე და ის ვერა ვაიმე მეთქი ვიფიქრე და მაინც იმედი მქონდა რომ სადმე იქნებოდა და ნინომ ტირილით გამომხედა მესამეს მოეძებ და მივხვდი რომ უბრალოდ შემამზადა ლაშამაც. ხო და ეგ იყო გარემოება იმის რომ ვიდეო აღარ მინდოდა ჩამეწერა რაღაცნაირად და აი ეს უნდა გავამხიარო. ჰა, გათვი, შეგიძლია მithvi, მოთვი, დროზე მიდი უცბად, ჯერ დაბლა აჰა, ეს ხალათი ჩაიცვა, ჯერ დაბლა გამოიცვალე, რომ არ შეგცილდეს. შავარში რაში შეგიშლის ხოს უბრალოდ შემოიცვი. მთის წყლის ერთი ჭიქა რო ჩადის ის და როგორ მიხარია ხოლმე რომ დავცლი ხოლმე ხათო. 330 მილილიტრი. აი ერთი ყავის ჭიქა ჩადის. ჩვენი არა? არა. აი მე როგორ მეძინება ხვალინდელი დღეც და მერე სახლში ვიქნები და იცის გავყო. ანამ დამიწერა. წინასწარ რატო ამბობ გოგო, ნუ ამბობო, წინასწარ ნუ გეგმო, მე ხო იცით რა, ფერია. აი ვერა რა თან რო აი ერთი სული მაქვს და რაღაცა. წამოვაყრანტალო. ჰა, დროზე მიდი, ჰა, დროზე. დღეს კაი ამინდი იყო. სამსახურში დიდად არ შეგვცივნია და რაღაცა, არც ცივა ხოლმე ისე თბილად ვაცვია ხელზე, ფეხზე, რაღაცა ხანდერმაც რომ ვერ ვიდრიკევით. ხო და ხვალინდელი დღეც და მერე სახლში ვიქნები და ბუჩაბათი პარასკევი იმის დღეა ხოლმე. ქალობისა. მტვრები იქ რაღაცა ძირის ძილობამდე რაღაცებს ალაგებ აი მაგის. შაბათი კვირა ცოტა ისეთი ლაითად მართლა დასვენების დღეა ხოლმე. თან შაბათი ის დღეა. ამასაც ცეკვა აქვს, იმათაც ცეკვა აქვს და ძვირფასად 12-დან სადღაც 1:30-მდე ამისგან ვისვენებ ხოლმე. იმათ რომელიც აქვს 4-დან თუ 5-დან 6-მდე ბარბარე, 6:30-მდე და 6-დან 8-მდე 9-მდე იოანე. ეხლა სავარაუდოდ თუ გადაწყდა რომ ჯგუფი უნდა შეიკრას, მოკლედ სავარაუდოდ თურქეთში წავსულეთთა ჯგუფი და რეპეტიციის შემდეგ, ჩვეულებრივი რეპეტიციის შემდეგ დარჩებიან ისინი, ვინც უნდა ცეკვა დადგან და ვინც უნდა თურქეთში გაიტანონ ეს. ხო და ისინი დარჩებიან და სავარაუდოდ უფრო დიდი ხანი დავანებებ თავს. ოი მართლა ის პირველი სევდიანი პირველი ნაწილი მოხსნათ და გეტყვით, რომ პირველი შეკვეთა მომივიდა საროჭკის. ამ დღეებში ამომაწვდიან პირველი შეკვეთა და ეს ნახატი არის რატატუი. ეგ რომელიაც მე ვშილობ. თაგვი. მზარეული თაგვი მულტფილმიდან და დავხატავთ აბა რა ერთი სული ეგეთი საყვარელობა რაღაცა რომ არის ხოლმე მეც ძალიან სიამოვნებს ხოლმე რომ ერთი სული მაქვს დავხატო ხოლმე ასე რომ ყველას ვეუბნები ვინც მომწერა რომ თებერვლის ბოლოდან ვიწყებ მართლა მასე ვიწყებ მაგრამ ეხლა ვინც მომწერს მივწერ რომ კი არა ვეტყვი რომ ანუ უკვე შეგიძლიათ თქო რა იმიტომ რომ რაც მალე დავიწყებ ჩემი ხეირია იმ ხრი რომ პარალელურად წელს უკვე სამსახურიც უნდა შეუთავსო და ღამის თევებიც უნდა შეუთავსო რამენაირად უნდა გავიჭირო სხვა გზა. ხო და თან ეს პროცესი მიყვარს. ხო მაგიდან მაგ გაბუჭებული რაზეც ხატავ ხოლმე. ანუ ზედაპირი არაფერი არ ასჭირს ის გასაშლელი მაგიდა სხვა შორის თურქეთში ვიყიდე ეგა. აქ სოფელში ვიღაცა დადიოდა თურქეთში და რაღაცებს ყიდდა და ჩემ მეზობელს ლალოს ჰქონდა ეგეთი მაგიდა და ძალიან მომეწონა ეს კედელთან მისაყუდებელი და ეს მიდგა არაფერი გაშლი მრგვალი ყავის მაგიდაა და ზომით ისეთი კაია და თან მრგვალი რო აი საროჭკას ვაცნებ ხოლმე რა ანუ მთლიანი ზურგი კარგად ჯდება ამ მრგვალზე და აი არ მიწეს რომ ეს გავწიო ეს გადავწიო და ესეთი თემები და ეხლა უნდა ლაშას კი უთხრა და უნდა შევახსენო რა რომ იგივე ზომის გინდა რამე ანუ იცი როგორ მინდა თან ზედაპირი არ უნდა დაზიანდეს რო არ გახურიტონ და შურუპები დაამაგრონ, არა, ამ ზედაპირი ხელშეუხებელი უნდა იყოს. ისე უნდა გაამაგრონ და იგივე ზომაზე დამიტოვონ, იმიტომ რომ წელისთვის, რა ვიცი, კაია ხოლმე ეგ ზომა, ცოტა შეიძლება მაღალზეც. ისე მაი, შენ რომ მაგიდა მაჩუქე, ხო იცი? ზედაპირი აქ იდეა რო გადის, ჩაი. ზედაპირი აქვს ზუსტად ანალოგიური იდეალური სრიალა, ისე რომ შეიძლება ეგეც გამოდგეს, მაგრამ რამდენად ჩავაცმებ საროჭკას და რამდენად ზომაზე იქნება არ ვიცი, მაგრამ ნახოთ. შეიძლება მარჯვენა რომელი? ნინო, ფეხები გააჩერება და ისე ჩაიცვი. აი ეგ. ძირითადად თქვენც მიეჩვიეთ უკვე, რომ შაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი ძირითადად ვიდეოებს ვდებ ხოლმე საღამოთი, ან შუაღამისას. ან რაღაცა და რაღაცა და რაღაცა ეგრე. დროზე ჩაიცვი ჯერ ზემოდან და მერე დაკეცე ეგ თან უნდა ისა. გავაკეთოთ შეხვევა ხელის. მე მგონი ეს ერთი დღე აღარ დასჭირდება, იმიტომ რომ უკვე ახალი კანი აქვს. მომიცის პიჟამა. პიჟამა ზემოთ. გუშინ კი არა და დილას ბარბარეს საბანი და ორი ადიელა ეფარა, რა ვიცი, მინდოდაო და შენ ერთი საბანი გამხია ხოლმე და ადიელა აგეიქარდა და თან ზურგზე გადახბილე და ხო კარგად ხარ. მიგესმის? მაგიტომ ცივე ხოლმე რა. ღამე თუ გცივე კიდე ადიელა გაფარა. ერთი ადიელა ხო აფარია და მეორეც აფარია. ბარბარეს ორივე ეფარა და. ამას ორივე ადიელა აქეთ მოეწია და აი აქ ეფარა, გვერდულად იწვა საბანი აქ ეფარა და ზურგი სულ ტიტველა. იმიტომ ხოლმე რომ მაშინ ჩემთან რო იწვა ხოლმე იქეთ, მთელი ღამე ამას ვაფარებდი და ეხლა ფიზიკურად ვეღარ გამოდიხარ და არ გეღვიძება. იქ კიდე ერთ პირველივე გადაბრუნებაზე ეგრევე ადგებოდი ნახავდი, ადგებოდი ნახავდი. სხვადასხვა ის ხალათი მოგეცი რომ ჩაგეცვა და ისე მოსულიყავი. დროზე ხალათი ჩაიცვა. ამ ზაფხულს ხუთშაბათს გავრეცხე ბარბარის ხალათი. ამისი რატო ვერ გავრეცხე შენი? ხო, აღარ შევტენე რომ იტყვე რომ მეთქი კარგა გაირეცხო ისა ეს მარტო შეტევა ხო რა ხო უნდა გავსება იმ ბარაბნისა ხო უნდა გაირეცხოს და აღარ ისა ვქენი ამის მერე ვიზავ თქო. მერე მეორე დღისით ის არ იყო. წყალი ბაკაზე შევა ერთად. ეხლა უკვე გავბლატავდი რომ იტყვენ ველოდები ხოლმე იმ 24 საათიანი წყალი ჩაირთეს ხოლმე რომ მაშინ დავრეცხო და ხა სავარაუდოდ ეგ დღეები მოდის. აი ეს აი მე აჭუჭყიანებენ აი ფერი აღარ აქვს ხოლმე. დააჯე ქალო. არ გარეცხო რა კატების სუნი ასტის და კაია. რისი სუნი? კატების. არ გარეცხო კატების სუნი ასტის და კაია. რომელ მხარეს ასტის კატის სუნი? ყველგან. სურსას. ეხა ისიც რატო არ მარეცხინებს ხო ვიხვდით? ამაში ყავდა ხოლმე შეხეული ფისოები. მოუყვები იმ ფისოს ამბავს. ჰა? რატო? მიტრიალდით რა შეგიკრა, რატო გაიწეწე? დილას ყველაფერს რო საჭმელი ვაჭამე. აი ყველაფერს რო საჭმელი ვაჭამე და ერთნაირად ჩავეხუტები ხოლმე, ერთნაირად კუდი გაგიკეთო თუ კოსა? ერთნაირად ჩავეხუტები და მოვეფერები ხოლმე, უკვე მანქანა გაყვანილი ყავდა ლაშას, რომ იოანეს უნდა ჩამჯდარიყო რაღაც და ჭურჭელი დილას კარტოფილი შეჭამეს, დილას კარტოფილი შევუწვი და ის სამი თეფში თუ ოთხი თეფში და ოთხი ჩანგალის ვრეცხავდი და თან ჩქარა რომ გავიდე ჩავჯდე მეთქი ხა მანქანაში და რო გამოვიდა და კუხნის კარები დავკეტე. ეგ ფისო მოვიდა და აი ესე მომეგლას, ნუ ავიყვანე, ჩავიხუტე, ჩავკოცნე და მერე წავედი. მე რო დავემშვიდო. ჩემი საყვარელი, ჩემი თეთრი ფისო. ეგ ფისო უნდა დამეტოვა. მოდი ნახე. ეგ ფისო უნდა დამეტოვა. ეს ორი ხო უნდა წაიყვანათ. ჯერჯერობით აღარ მირეკავენ. წაყვანასთან დაკავშირებით, ერთი ორი დღეს თუ აღარ დარეკავენ და მერე დარეკეს, არც ერთს აღარ გავუშვებ და ჩემთან დავიტოვებ. ორი. და მეყოლება სამი გოგო. აბა მანახე. ეს რა არის აქ რა? აუ ერთ-ერთი დავიტოვეთ რა, იმ შორს არ აგარაგწვიო. რა წვიო? ფორში რო გავარტარ. მაზი სად არის? აგე. მაიტა. ის მე ხო მე რა ეგ საჭმელი უნდა დამატო ხო და ისა ვერ ისაქენი თვალთან. ვეძახდი და არ გამოჩნდა. ქოხშიც მაყრე არ იყო. მანქანის ქვეშ რა მეთქი აღარ შეძრებოდა და არ იქნებოდა თქო და. ისე გაძურებოდა. მარტო ეგაძურებოდა ხოლმე ვერ მოვაშლებინე. და ფერი გახავდა ღმერთო. ეს კანი მე რო აგაცალე ის არის? რა მithამძროსო. დიდი, რო მოხვედი? ხო. ანუ არა, ეგ უნდა აგმძვრალიყო, იმიტომ რომ ეგ არის მკვდარი კრანი და ხა აღარ ახალი გაქვს უნდა გავაკეთოთ მოკლედ. დილაზე სხვა შევუხვევ. დღეს იყო სკოლაში ცირკი მოსული. გუშინ ქალბატონი ცოცხალი თავით ამბობდა, რომ ცირკში არ მინდაო. არ მინდაო, 5 ლარი ღირდა მეთქი გაგატან ფულს და არაო, არანაირად არა. და წეღან აღმოჩნდა, რომ ბევრნი შედიოდნენ. არ უნდოდა, მაგრამ ლაშამ უყიდა ბილეთი შეუშვა. გამოვიდა ძალიან კმაყოფილი. აი ძალიან. აი ესეთი ფოკუსები არის ტელეფონში, რო TikTok-ში ნახულობ. ანუ ძალიან იყო. და თანაო ერთი კაცი ანუ მოდი უთხარი. ერთი კაცი ტიტლიკანა დადიოდა და აი ესეთი ის ეცვა რა ქვია. ჟილეტი. ანუ იქნება რაღაცა კანისფერი ეცვა. რა კანისფერი წითელი იყო? არა, შიგნიდან იქნება კანისფერი ეცვა. ფრანჯიკულები. კარგი რა, ამხელა კაცი ხარ, ბავშვებთან მოდიხარ, სულ რაც რიჟიკა იყო, აი ეგ უნდა გამოხვიდე, ტიტოლა გოჭივით. მე იქა. ბაბო იტყვის ხოლმე, იქა. გოგო ცოტა დროზე რო იმოძრაო, არა? ხო და აი რას გარბოდა? ის ტარზანივით კაცი რო არ ენახა, შეიძლება და მაუგლივით რო დარბოდა ტიტლიკანა. წითელი ჟილეტი ეცა ხო და აიმე. ველოდები ჯერ როდის დაამთავრებ წინ და უკან ეგ სად მიგაქვს? სად მიგაქვს? რატო არ წვი? ეგ დაიდე მან, ამასაც დაგაფარებ. დაწექი. ესენი აქ იყოს დილისთვის. დავაბინავოთ, დავალაგოთ. სულ ფიქრობ ხოლმე რა, რომ ანუ ესენი რო დილით სკოლაში რო გავუშვებ, შევიდე მეთქი ისევ საწოლში დავწვე და დავიძინე. ვერ ვაკეთებ. რატო? რატო? დავაფარო ერთი კარგად გემრიელად. რომ ვიცის ხოლმე ზაფხულში. აი ესე მტერის და ისაბრე ქვეშ. ეს ხალათი ექს კანზედებდა იქ შიგნით აღარ შემოდიავდე. აი ესეთი ისინი ერთსაწოლიანის გადასაფარებლები. ეხა დომინოში ფილმი რომ უნდა გვეყურებინა და მანამდე დომინოში გავბოდიალდით, ყვავილი რო ვიყიდე, იქ იყო ესე. აი ამ დაგვარად დახვეული და ის ქაღალდის ის რო უკეთია 12 ლარი ღირდა. იცი რა კარგები იყო? მე ხა უბრალოდ არ მჭირდებოდა და რა რისთვის მეყიდა გადასაფარებლები აქვთ ერთნაირები და რაღაცა მაგრამ. ანუ მართლა იაფიები. აი ესეთი ფუმფულები, ზოგი აი ძალიან ფუმფულები. მართლა მაგრები იყო. აი რომ მოხვდები, შეიძლება მე ვიყიდო 2 ან 3 ცალი გარეთ ტახტის გადასაფარებლად. თან იცი როგორი არ ცურვაობს და ანუ არ სლიკიებს რა. всё. აი ესე. კარგ. ჩათვლი? გადაბრუნდი რომ კარგად დაგაბან გადაბრუნდი და იმას ცალვანთებ ახლა. აი ეს ბეჭედზე დაიფარე ხოლმე. აი ესე. აუ ისა, აი ამ ეს ჩემს ეს გავუკეთებ ეს ჩემია გარეთა ჩემი ტელეფონია შეერთებული შენი სატელით. ესე დავანთოთ ახლა ჩვენი წონი შუქი. Bluetooth mode. თვარია? ერთნაირად. Всё? ესე? წავედი. აბა ღამე მშვიდობის. პაკა-პაკა. დილამდე. თქვენ ხვალამდე, მე მგონი. აბა ვნახოთ. თვარი შუქზე. დაგემშვიდობებით.